მოგესალმებით მეგობრებო. დღევანდელი ჩვენი ჩართვის თემა იქნება სერტიფიცირება პროექტის მართვაში. კონკრეტულად PMP სერტიფიცირებაზე ვისაუბრებთ. ხშირად გვეკითხებიან ამ თემასთან დაკავშირებით, როგორ გავაკეთოთ, რა გავაკეთოთ, როგორ მოვემზადოთ, რა ნაბიჯები გადავდგათ და გადავწყვიტეთ, რომ ვიდეოს საშუალებით მოგმართოთ და გითხრათ ჩვენი გამოცდილების შესახებ და იმ ნაბიჯების შესახებ, რომელიც ჩვენ თვლით, რომ კარგია, რომ გადადგათ სანამ გამოცდამდე გახვალთ და აიღებთ სერტიფიკატს. არ ვისაუბრებთ ამ ვიდეოში, რას წარმოადგენს PMP სერტიფიკატი, რა არის და ვინ გასცემს ამ სერტიფიკატს. ამაზე სხვა ვიდეოებში შეგვიძლია ვისაუბროთ უფრო კარგად, უფრო დეტალურად, თუ თქვენი ინტერესიც იქნება, რა თქმა უნდა. ამ შემთხვევაში ამ ვიდეოში ვისაუბრებთ უშუალოდ ჩვენს გამოცდილებაზე და იმ ნაბიჯებზე, რომელიც საჭიროა, რომ გადაიდგას გამოცდაზე გასასვლელად და სერტიფიკატის მისაღებად. სულ არის ორი მთავარი წინასწარ გასათვალისწინებელი რამ, რაც ესე ვთქვათ გამოცდას და ამ სერტიფიცირებას ჭირდება. პირველი ეს არის აპლიკაციის შევსება, რომელსაც PMI ითხოვს, როგორც აუცილებელ წინაპირობას და აპლიკაციის შევსების და მასზე დასტურის გარეშე გამოცდაზე გასვლას ვერ შეძლებთ. აპლიკაციას კი ორი მთავარი მოთხოვნა აქვს. ეს პირველი მოთხოვნა ეს არის, რომ გქონდეთ ფორმალური განათლება პროექტების მართვაში, ეგრეთ წოდებული 35 საკონტაქტო საათს ვეძახით და არქმევს PMI. და ეს 35 საკონტაქტო საათი, რომ გაქვთ გავლილი პროექტის მართვის თემასთან დაკავშირებით და ამასთან დაკავშირებით გაქვთ ოფიციალური სერტიფიკატი PMI-ის მიერ აკრედიტირებული ცენტრისგან, აი ეს საბუთი სჭირდება, რომ მიუთითოთ აპლიკაციაში. ფათხდება ამ 35 საკონტაქტო საათის მიღება. ეს შეიძლება იყოს ფიზიკური ტრენინგები, შეიძლება ეს იყოს ონლაინ ტრენინგები. მთავარია, რომ ორგანიზაცია, რომელიც დაგატრენინგებთ და მოგცემთ ამ სერტიფიკატს, იყოს აკრედიტირებული ფორმალურად PMI-ის მიერ. დღევანდელ სამყაროში ყოველ სანამ ფიზიკურად ესე ვთქვათ აქტივები ძალიან აქტიურად განახლდება, ძალიან პოპულარულია ეს ონლაინ საშუალებები, ონლაინ ტრენინგები, რომელიც 35 საკონტაქტო საათს გასცემენ და ინტერნეტში ბევრი საშუალება შეიძლება ნახოთ, დაწყებული 10, 15, 20 დოლარიანი კურსებიდან ასული ზევით, უფრო ზევით 700-800 დოლარამდე ღირებულების კურსებამდე. აქ კიდევ ერთხელ ჩემიას ჩემას გეტყვით, რომ ფორმალურად არის უფრო მეტად PMI-სგან ეს მოთხოვნილი, ვიდრე ის, რომ ხა 35 საკონტაქტო საათით გან არა ისეთ ცოდნას მიიღებთ, რომ გახვიდეთ ეგრევე გამოცდა ჩააბაროთ. ეს უფრო ფორმალურად არის PMI-ის მხრიდან. შესაბამისად მე არ გირჩევთ, რომ აი ამ კონკრეტულ 35 საკონტაქტო საათისთვის რაღაც განსაკუთრებული თანხა გადაიხადოთ და მოძებნოთ უფრო რელევანტური შედარებით ნაკლები ღირებულების მქონე კურსები, არ ვიცი, უდემზე, კურსერაზე და სხვა ბევრ ორნაის საშუალებებზე. ეს შეგიძლიათ პირდაპირ მოძებნოთ ინტერნეტში, Google-ში და ადვილად იპოვოთ. მეორე, რასაც ითხოს PMI აპლიკაციაში, ეს არის სამუშაო გამოცდილების შესახებ ინფორმაცია და აქ ამ შემთხვევაში ვამბობთ, რომ ეს უნდა იყოს 4500 საათი და 2-3, რაც დაახლოებით 2-3 წელს უდრის სამუშაო გამოცდილებით. აუცილებელი არ არის, რომ თანამდებობრივ ად პროექტის მენეჯერი ყოფილიყავით ამ 2-3 წლის განმავლობაში ან 4500 საათის განმავლობაში, თუმცა მოთხოვნილი არის, რომ დაფარული იყოს ყველა ის თემა, ყველა ის სფერო, რომელიც პროექტის მენეჯერს მოეთხოვება ამა თუ იმ პროექტში. აპლიკაციასთან დაკავშირებით ჩვენ შეგვიძლია უფრო დეტალურად ვისაუბროთ სხვა ვიდეოში, ამ შემთხვევაში უკვე დავამთავრებთ აქ ამ საკითხზე საუბარს და გადავალ უკვე გამოცდისთვის მოსამზადებლად, რა კომპონენტებია საჭირო და რა ეტაპებია საჭირო, რომ გამოცდისთვის ჩვენი აზრით სრულყოფილად მოემზადოთ. პირველი ეს არის ის, რომ გქონდეთ ჩერჩეული შესაბამისი სამეცნიერო ლიტერატურა. ნუ ეს იქნება სხვადასხვა ვარიანტები აქვს, შეიძლება იყოს კლასიკურად მიუდგეთ და PMI-ის ციგნი, ეს PMBOK-ი, რაც არის project management body of knowledge, ეს აიღოთ და ამას მიყვეთ და ამით იმეცადინოთ, თუმცა ცოტა არ იყოს მძიმეენით არის დაწერილი იმისთვის, რომ ამის მესადინება მოახერხოთ და არსებობს ძალიან ბევრი ალტერნატივა.
კარგი ალტერნატივები, მათ შორის მეცადინეობისთვის რა ლიტერატურა შეიძლება გამოიყენოთ. ეს არის რიტას ციგნი, ჯოზეფ ფილიპსი, ონლაინ ბევრი ვარიანტია. Ну, ახაც თავარია, რომ თქვენთვის უფრო მოსახერხებელი ვარიანტი შეარჩიოთ. Ну, ჩვენი რეკომენდაცია რაც არის ხოლმე ეს რიტას ციგნი, რა ცნობილი, პირდაპირ შეგიძლიათ ეს რიტას ბუქ PMP აკრიფოთ Google-ში და ნახავთ, რომ ამოაგდებს ბოლო ვერსია, მეცხრე ვერსია უბრალოდ. შეგიძლიათ იყიდოთ, ჩამოწეროთ, ჩამოტვირთოთ, რა ვისაც მოახერხებთ და ამით მოემზადოთ. ჩვენი რეკომენდაცია ეს არის, თუმცა სხვა ალტერნატივებიც ბევრია და გააჩნია, როგორ თქვენთვის მოხერხებული და მორგებული რომელი იქნება. მეორე ამ სამეცადინო ლიტერატურის შემდეგ კარგია რომ სამეცადინო ტესტები შეარჩიოთ. Ну, ეს ტესტები როგორც წესი თვითონ ლიტერატურას მოყვება ხოლმე, თვითონ ციგნში არის მოცემული ეს ტესტები. თუ ისეთი ლიტერატურა შეარჩიეთ, სადაც ტესტები არ არის შეიძლება, უფასო ონლაინ ვარიანტები ინტერნეტში მოძებნოთ. ანუ ეს არის საუბარი, როდესაც წინს კითხულობ და პარალელურად აკეთებ ტესტებს, ამ სამეცადინო ტესტებს ამას ვეძახ. მესამე ეს არის უკვე მოსამზადებელი ტესტები, ანუ მას შემდეგ რაც ციგნის კითხვას მორჩებით და დაამთავრებთ და ვიტყვით რომ ესე აქტიური კითხვა ციგნის დაამთავრეთ და ლიტერატურის განხილვა, მეორე უკვე მოსამზადებელი ტესტები გჭირებათ, აქ უფრო ჯობია რომ უფასო ვარიანტებს და საშუალებებს რაიმე უფრო სერიოზული, გამოცდილი, აპრობირებული ტესტები შეარჩიოთ. რა ვიცი, ეს არის სხვადასხვა ალტერნატივები, ახაც prepcast-ი, რომელიც ძალიან გამოცდილია, თვითონ ritas online ტესტები, რომელიც ძალიან გამოცდილია და სხვა ბევრი ალტერნატივა შეიძლება შეარჩიოთ, თუმცა ჩვენ აი ამ ორ შორის გირჩევთ, ეს არის prepcast-ი და ritas ტესტები, ან ორივე ერთად, ან რომელიმე მათგანი საუბრები საკმარისია, თითოეული მათგანი მოიცავს დაახლოებით 1600-მდე კითხვას და საუბრები საკმარისია იმისთვის, რომ მოემზადოთ გამოცდისთვის. შემდგომ რაც აუცილებლად გჭირდებათ მეოთხე, ეს არის გრაფიკი, იმისთვის რომ ყოველდღიურად გაწერილი ნაბიჯებით მართოთ თქვენი სამეცადინო პროცესი და იყოს, აი თავარია რომ ყოველ დღე რაღაც მაინც აკეთო და ეს იყოს გეგმაში გაწერილი, რომ ფორმიდან არ ამოვარდი, იმიტომ რომ ამ გამოცდას აქვს და აი ამ სერტიფიცირებას აქვს ეს თავისებურება, რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ფორმიდან არ ამოვარდი, თორემ აი ერთი დღე, ორი დღე თუ მაინც ჩააგდე ხო და არაფერი აკეთე, ძალიან ბევრ რამეს კარგავ. ამიტომ გვეუბნებია რომ გაწერილი არც თუ ისე ძალიან სტრესული გრაფიკით შეგიძლია, ესე ვთქვათ, სადაც ყოველდღიურად გექნება შენ გაწერილი რა უნდა აკეთო, პირველ რიგში რომ ციგნი წაიკითხო და გვეუბნებია რომ მინიმუმ ორჯერ კარგია თუ ციგნი წაიკითხო და გრაფიკში გექნება გაწერილი, რომ აი ორჯერ წაიკითხო ციგნი, მაგალითად ციგნის ერთი პირველი წაკითხვისთვის თუ გამოყოფ დაახლოებით ორ კვირას, ძალიან კარგი ვარიანტია და ამ ორი კვირის განმავლობაში თუ გექნებათ ყოველ დღე რომელი გვერდები, რომელი თავები წაიკითხოთ, აი ამასთან დაკავშირებით თუ იქნებით ჩამოყალიბებული, კარგია. თქვათ მეორადი წაკითხვისთვის, ანუ უკვე მეორე წაკითხვის შეიძლება თქვათ, რომ აი 7, 8, 10 დღე საკმარისია და შეიძლება ესეც აუცილებლად ყოველდღიურ გეგმაში უნდა გქონდეთ გაწერილი. მას შემდეგ რაც ციგნის კითხვებს მორჩებით აქტიურად, უნდა დაიგეგმოთ ჯობს რომ აი ეს ტესტერებები, ანუ მოსამზადებელი ტესტები, ესე ვთქვათ, აკეთოთ ძალიან აქტიურად, ხომ? და ესეც გქონდეთ გაწერილი, ესე ვთქვათ, გეგმა გრაფიკში. ჩვენ გვეუბნებია რომ თუ თქვენ აი ეს გეგმა გექნებათ გაწერილი დაახლოებით თვე ნახევარზე, ძალიან ზედმეტი დაძაბვის გარეშე, ისე რომ მობილიზებული იქნებით ამ გამოცდის ჩასაბარებლად და მოსამზადებლად, ზედმეტი დაძაბვის გარეშე შეგეძლებათ რომ მომზადებულები შეხვდეთ გამოცდას და ასე ვთქვათ, ზედმეტი ძალიან დატვირთული რეჟიმის გარეშე მიაღწიოთ ამას. ერთი მომენტი რაც არის ის რომ თუ დღესვე ან ხვალ გადაწყვეტ აი ამ ასე ვთქვათ გამოცდისთვის მომზადებას, გაითვალისწინეთ რომ 2021 წლის იანვრიდან უკვე იცვლება გამოცდის სტრუქტურა და სხვა, ესე ვთქვათ, კომპონენტები შეიძლება იყოს გაჯერებული თონ გამოცდა. ამიტომ თუ დღეს გადაწყვიტოთ რომ დაიწყოთ PMP-ის მომზადება, მაშინ ისე დაგეგმეთ რომ დეკემბრის ბოლომდე ჩააბაროთ გამოცდა და თუ ეხლა ვფიქრობთ რომ ვერ მოასწრებთ და ვერ მოახერხებთ, მაშინ 2021 წლის იანვრიდან დაიწყეთ მომზადება უკვე ახალი ლიტერატურით, ახალი რაღაცა განახლებული, ასე ვთქვათ, კომპონენტები, ტესტები და ასე შემდეგ. დღეისათვის ამ კონკრეტული ვიდეოსთვის სულ ეს იყო. თუ დაგაინტერესებთ თემა, მოგწეროთ კომენტარებში თქვენი მოსაზრებები, კითხვები და რასაც შემდგომ ჩართვებში განვიხილავთ აუცილებლად და დავუბრუნდებით. დიდი მადლობა.